Ფრევანდელის ხდომაკი პარლამენტში წუთიერი დუმილით გაიხსნა. დეპუტატებმა კახაბენდუკიძის ხსოვნას მიაგეს პატივი. საქართველოში განხორციელებული ეკონომიკური რეფორმების ერთ-ერთი მთავარი ინიციატორი, რომელიც ბოლო თვეების განმავლობაში იძულებული გახდა ქვეყანა დაეტოვებინა ლონდონში, გარდაიცვალა. კახაბენდუკიძე 58 წლის იყო. სამჩაზე მეტია კახაბენდუკიძე ამ კაბინეტში აღარ შესულა. აგრარული უნივერსიტეტის დამფუძნებელი რამდენიმე დღის წინ დიდი ბრიტანეთიდან შვეიცარიაში ჩავიდა და გულის ტენტირება ჩაიტარა. 58 წლის ასაკში სავარაუდოდ გულის უკმარისობით ლონდონის ერთ-ერთ სასტუმროში გარდაიცვალა. თავისუფალი უნივერსიტეტის თანამშრომლები იხსენებენ, რომ ოპერაციის შემდეგ თავს მხნედ გრძნობდა, თუმცა ვითარება მაინც გართულდა. საკმაოდ მძიმე დანაკლისი იქნება უნივერსიტეტისთვის, თუმცა ამავე დროს აი ერთადერთი რიცხვი შეგვიძლია პატივიცეთ, ალბათ ის არის, რომ უნივერსიტეტმა უნდა გააგრძელოს ჩვეულებრივი რიტმში მუშაობა. ბოლო თვეებში ქართველი რეფორმატორი აქტიურად საქმიანობდა კიევში. პეტრე პოროშენკოს საპარლამენტო გუნდის წევრი დღეს იხსენებს, თუ როგორ რეკომენდაციებს უწევდა კახაბენდუკიძე უკრაინის მთავრობას. თქვენიცით, რომ კახაბენდუკიძე იყო უკრაინის პრეზიდენტის მრჩეველი და ეს არის დიდი დანაკარგი, მაგრამ ყველა ეს გეგმა, რომელიც კახას ჰქონდა, საფუძვლად დაედება ჩვენს გეგმებს. თავად უკრაინის პრეზიდენტი კი კახაბენდუკიძის გარდაცვალებას ტვიტერის გვერდზე გამოეხმაურა. პეტრე პოროშენკომ იმ მილიონობით ადამიანს მიუსამძიმა, რომლებისთვისაც ბენდუკიძე იყო და დარჩება დიდი ცვლილებების ავტორად. პოროშენკო ფიქრობს, რომ მისი გარდაცვალება დიდი დანაკლისია უკრაინისთვისაც. ქართველი რეფორმატორის გარდაცვალებას კიევის მერი ვიტალი კლიჩკოც გამოეხმაურა. მან დაინახა მთელი სურათი და არამხოლოდ მცირე დეტალები უკრაინაში მიმდინარე პროცესებისა. ამზადებდა მკაფიო და გაბედულ რეფორმებს. იგი იყო ეკონომიკის არამხოლოდ ბრწყინვალე თეორიტიკოსი, არამედ კიდევ უფრო წარმატებული პრაქტიკოსი. დღეს საღამოს კახაბენდუკიძე საქართველოს ყოფილ პრეზიდენტთან და სხვა თანამოაზრეებთან ერთად მონაწილეობა უნდა მიეღო სავიკ შუსტერის გადაცემაში, თუმცა მეგობრების მესიჯებს ის უკვე გუშინ საღამოდან აღარ პასუხობდა. ბატონი კახა გახდათ მართლაც არაორდინალური პიროვნება, რომლის ღვაწლს, რომლის საქმიანობას მომავალი კიდევ უკეთ გამოაჩენს. კახაბენდუკიძის ხსოვნას პატივი დეპუტატებმა წუთიერი დუმილით სესიის დაწყების წინ მიაგეს. გარდაცვლილი რეფორმატორის ახლობლებს პრეზიდენტმაც მიუსამძიმრა. მინდა აგრეთვე მიუსამძიმრო მის კოლეგებს, რომელთაც დაკარგეს თავიანთი მეგობარი. საქართველომ დაკარგა განსაკუთრებული ხედვის მქონე პატრიოტი. ასე გამოეხმაურა რიჩარდ ნორლანდი კახაბენდუკიძის გარდაცვალებას. ამერიკის ელჩმა დღეს მის ოჯახს წერილობით მიუსამძიმრა. განცხადება სულ ცოტა ხნის წინ გაავრცელა ამერიკის ყოფილმა თავდაცვის მდივანმა დონალდ რამსფელდმაც. ძალიან დამამწუხრა კახაბენდუკიძის გარდაცვალება. მას დიდი პატივისცემით გაიხსენებენ, როგორც ეკონომიკური და პოლიტიკური თავისუფლების გამტკიცებისა და საკუთარი ქვეყნისთვის გაწეული წვლილისა და ერთგულებისთვის. კახაბენდუკიძის სახით საქართველომ დაკარგა დიდი მოაზროვნე და პატრიოტი. მსოფლიო დონის განათლება, რომელიც ხელმისაწვდომია მის უნივერსიტეტებში და მისმა პირადმა ღვაწლმა გააფართოვა ათასობით ქართველი სტუდენტის აკადემიური და პროფესიული ჰორიზონტი და უკდავყო კახაბენდუკიძის მსოფლმხედველობა მომავალ თაობებში. თავისუფალ უნივერსიტეტში, რომლის რეფორმირებას კახაბენდუკიძემ მთავრობიდან წასვლის შემდეგ ყველაზე დიდი ენერგია და ინვესტიციები მოახმარა, სტუდენტები და მისი თანამოაზრეები გუშინვე შეიკრიბნენ და მის ხსოვნას ამ ფორმით მიაგეს პატივი. ყველა მიცის რა დაკარგა, მაგრამ ასევე ვიცით რა შეგძინა კახამ და შევეცდებით რომ და მოახერხებ კიდევაც, ნუ ის საქმეები რაც კახამ დაიწყო გაგძელდეს. ეს იყო ადამიანი, რომელმაც საქართველოში ყველაზე საჭირო სფეროში ჩადო ყველაზე დიდი ფული, რაც საქართველოს მასშტაბის ქვეყანას კი კაცილებით უფრო დიდი მასშტაბის ქვეყანაში ალბათ არ ჩადებულა. კახაბენდუკიძემ საქართველო ივლისში დატოვა, თუმცა ქვეყანაში ბევრი ახალი პროექტის განხორციელებას აპირებდა. სავარაუდოდ ორშაბათს გაერკვევა, როდის გადმოასვენებენ მას სამშობლოში. კახაბენდუკიძემ შექმნა თანამედროვე ეპოქის ყველაზე წარმატებული ეკონომიკური მოდელი, რომელსაც მთელ მსოფლიოში სწავლობენ. ასე გამოეხმაურა საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მეგობრისა და თანაგუნდელის გარდაცვალების ფაქტს. მიხალ სააკაშვილი მიზეზებზე ამახვილებს ყურადღებას, რის გამოც რამდენიმე თვის წინ ბიზნესმენმა საქართველო დატოვა. ბოლო თვეები კახა იყო მუდმივ განცდებში და ძალიან ნერვიულობდა იმაზე, რომ ის ფაქტიკურად აქციეს პოლიტიკურ დევნილად თავის ქვეყნიდან. საქმემაშია, როდესაც ბათუმის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს, ამერიკულ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტს ქმნიდით, მაშინ ჯერ მე მივედი ივანიშნოთ, ხოლო ფული და რა თქმა უნდა არაფერი არ გააკეთა და შემდეგ გამოჩნდა კახა.
და კახასთან ერთად მოვიარეთ თენი მსოფლიო შექმნით დიდი საერთაშორისო კონსორციუმი ამერიკული უნივერსიტეტების. მოიპოვეთ ამერიკული დაფინანსება და კახამ ჩადო თავის ფული და ბათუმში გავხსენით ტექნოლოგიური უნივერსიტეტი, რომელსაც 2013 წელს უნდა მიიღო პირველი სტუდენტები. ეს იყო ჩვენი ერთობლივი ოცნება და სიამაყე. პირველი რაც გააკეთა ივანიშმა დაავალო მარგველაშვი და მარგველაშვი მოწყო შენობა არ მოწოს, რომელიც მსოფლიოში ერთ-ერთ საუკეთესო შენობა და ეს უნივერსიტეტი და ეს ოცნება ძირშივე ჩაგვიკლეს. მერე მიადგენ მის თავისუფალ უნივერსიტეტს და პირველ რიგში რა თქმა უნდა აგრარულ უნივერსიტეტს. აგრარული წარწეს ავტორიზაცია და თავისუფალსაც უჩიკინებდა. მერე აღდგეს სისხლისმღერ საქმეს, რომელიც აღძრულიყო კახაზეს და ჩემზე. ჩვენ ერთი საქმით, ჩვენ ერთი საქმით იყვნენ გამოსულები და ორივეს ერთი საქმით მე უკვე წამიყედეს ბრალი და მას უპირებდნენ ბრალის საყედებას. როცა ის მიხვდა, რომ მას აუცილებლად დააპატიმრებენ, ან როგორც მინიმუმ დასაწყისში ჩამორთე პასპორტს ასეთული და ვეღარი მოგზაურობდა და ბევრი საქმე მქონდა, იგი იძულებული იყო სამხოშ დაეტოვებია საქართველო. წავიდა მალტაში, იმიტომ რომ იცოდა, რომ საერთაშორისო ზემნაში გამოცხადებდნენ და უნდოდა ევროკავშირის საბუთების აღება. მაგრამ მალტაში გაუჭირანდა იქ რამდენიმე თვე ეს ადგილზე თქვი და ეს ყველაფერი და ამიტომ წამოვიდა ინგლისში. მე და ჩემი ბევრი მეგობარი თავაზობთ ამერიკაში ჩამოსვლას, უკეთეს პირობები იყო, მაგრამ ის იძახოდა უნდოდა საქართველოსთან უფრო ახლო ყოფნა და იძახოდა რომ ეს არის ძალიან დროებითი. და რომ ის ყველაფერს გააკეთებდა რომ უნივერსიტეტები გადარჩენილი იყო, იმიტომ რომ ყოველ დღე თითქმის იბარებდნენ მის თანამშრომლებს უახლოეს ხალხს დაკითხვებზე, აძალებდნენ ჩვენების მიცემას კახაზე, ძალიან ნერვიულობდა, ყველაფერზე ინფორმაცია ჰქონდა. მაგრამ დაწუნებული იყო რომ სიტუაციას დროზეში გამოვცვლიდით, ამიტომ შექმნა იურისტთა ჯგუფი ლონდონში, შექმნა არასამთავრობო ორგანიზაციას ქვითა და ყოველ დღე ამაზე ვლაპარაკობდით. როგორც ივანე ჯავახიშვილს არაპატიეს და თავის შექმნილ უნივერსიტეტთან დააგორეს კიბეზე მაშინდელმა ნაძირლებმა, როგორც ექვთიმე თაყაიშვილი გააწამეს ციცოცხლის ბოლო წლები გაუმწარეს, აი ზუსტად ისე მოექცნენ კახა ბენდუქიძეს. ამიტომ დღეს საქართველოს ლიდერებზე ბევრად უფრო პირველ საქართველოს ლიდერებს ფაქტობრივად არ ისეც არ ამოვე, ნახეთ როგორ ლაპარაკობენ უკრაინის ლიდერები კახაზე. და კახამ შექმნა არამხოლოდ უნივერსიტეტები, კახამ შექმნა თანამედროვე ეპოქის ყველაზე განვითარებული ეკონომიკური რეფორმების მოდელი, რომელსაც ახლა სწავლობენ თემსოფლიოში. და არამხოლოდ მეცნიერები, აი მიხეილ ჟვანიაცკი, ყველა ცნობილ უკრაინელმა დღეს განმომცეს მის ნაჩუქარ წიგნებს დააწერა. საქართველოს გასხვებ ყველა სხვა საბჭოთა ქვეყანაში დავდივარ და ყველა ამაყობს თავის წარსულში. საქართველოს შეუძლია იამაყოს არამხოლოდ წარსულით, არამედ თანამედროვეობით. ერთ-ერთი გამონაკლისიაო, ნუ 2012 წლამდე. აი ამის ერთ-ერთი შექმნელი იყო კახა. იცით ის ხარჯზე, რომ არაინტერესებდა არც ნეპოტიზმი, არც ზეწოლა, თავის პირად ინტერესი არასოდეს. და აი თელი გული სული არსებობა სიცოცხლე იყო რომ ჩაედო განვითარებაში და საქართველოს წისვლაში. ამის მოწმე ვარ და ეს არის ჩემთვის მისაბაძი მაგალითი იმისა, როგორ უნდა ყოფილიყო ქართველი პატრიოტი და ნამდვილი სახელმწიფო მოღვაწე. ეს არის უბედურება, რომ რუსეთში ვინც იშოვა ფული ამ ოლიგარქებმა. ყველამ გვიტირა დედა. ერთი გამონაკლისი კახა ბენდუქიძის. ერთი კაპიკი არ ჩაუდია თავის პირად განდიდებაში, თავის პოლიტიკურ ამბიციაში და ფული ბევრი არ ჰქონდა. ბოლოს მეუბნებოდა რომ პრაქტიკულად თელი ფული უნივერსიტეტში ჩავდეო და ეხა რაღაცა თუ კიდე ბიზნესში არ დავაწრიალეო, პრაქტიკულად საცხოვრებელი ფული შეიძლება არ დამჭეს, იმიტომ რომ რაც ჰქონდა ყველაფერი მივეცი ამ უნივერსიტეტებში. მაგრამ მიცა და არნანობთ. აი ესეთი კაცი იყო. და ესეთი ადამიანი დავკარგეთ და ამიტომ როცა ჩვენ ვიყავით ჩვენ დახმარებით უკრაინის თავრობაში, ისე აქტიურად იხილებოდა საკითხი ეს პრეზიდენტ პოროშენკოს შეველია. რომ შეეთავაზებინათ მისთვის ჩაებარებიათ რეფორმები. ამ დღეებში უნდა ჩამოსულიყო კიევში, აი ხა მიდის კოალიციური მოლაპარაკებები. ვაპირებდით კიევში შეხვედრას, დღეს უნდა წავსულიყავით ერთად სავიქშუსერის ყველაზე მნიშვნელოვან უკრაინულ გადაცემაში, რომელსაც თანხიანს ეთხრება საქართველოს რეფორმებს, უკრაინისთვის საქართველოს რეფორმების მაგალითებს. და ხვალით აქტიურად მონაწილეობა კახა 15 ნოემბრის აქციაში, ყოველ დღე ამაზე მელაპარაკებოდა, ყოველ გუშინ წი ველაპარაკეთ და მე ვუთხარი რახან საქართველოს ვერ ჩავდივართ, ეს საერთაშორისო აქცია უკრაინაში ეწყობა ასევე და ვუთხარი რომ ერთად შევთავაზო რომ ერთად მისულიყავით ამ აქციაზე და ნუ რა თქმა უნდა დათანხმდა. ახლა მე წავალ ამ გადაცემაშიც კახას ნაცვლად და იმ აქციაზეც მივალ კახას ნაცვლად და უფრო მეტიც გავაგზავნებ ჩემ ძოლას და საქმიანობას კახას ნაცვლად, კახას სახელით და ბოლომდე მე ვიხეთყვათ მის მე დაწყებო საქმეს. ეს ყველაფერი უკავთ არჩაივლის, სიკეთე უკავთ არჩაივლის, თავდადება უკავთ არჩაივლის და არც იმათ არ შერჩებათ, ვინც აქამდე კახა ასე დევნეს და მართლა სიცოცხლე გაუმწარეს და სისხლი გაუშვეს, არც იმათ არ შერჩებათ. ამაში ვარ დარწმუნებული, რომ მართლა არსებობს ღმერთი და მართლა არსებობს რაღაც სამართლიერება.
მუდმივად ყურადღების ცენტრში მიუხედავად იმისა, რომ ხელისუფლებიდან წასვლის შემდეგ კახა ბენდუკიძის მთავარი ბიზნესი უკვე განათლების სფეროს უკავშირდებოდა. მისი გადაწყვეტილებები და ეკონომიკური ხედვა ბევრისთვის გაუგებარი იყო და მიუღებელი, ისევე როგორც პირდაპირ და ღია გამონათქვამები ხშირად სტანდარტული პოლიტიკოსის ჩარჩოებში არჩდებოდა. თუმცა სწორედ არაორდინალური აზროვნებისა და პრინციპულობის წყალობით განხორციელებული რეფორმები ყოველთვის წარმატებული იყო. აი მითხარით ეს რაღაც არ შეიძლება, მითხარით. ნამუს ისტორია. 30 წლის შემდეგ საქართველოსში დაბრუნებული კაცის პირველივე ფრაზა ვიკიციტატაში მოხდა. მისი ბიოგრაფიით დაინტერესებულმა პრესამ კი გაარკვია. ბიბეკა ხალგონი ხუტება ყველა შულაში მოხუტება და ხა საწყალი ყოფს ნაციონალება. კახა ბენდუკიძე მეცნიერების ოჯახში დაიბადა. ამიტომ მოულოდნელი არავითვის ყოფილა, როდესაც 55 სკოლის დამთავრების შემდეგ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიოლოგიის ფაკულტეტზე ჩააბარა. წარჩინებით დაამთავრა კახა ფაკულტეტი. კახა ბენდუკიძის ლექტორს არ გაუკვირდებოდა, როდესაც წლების შემდეგ აღმოაჩენდა, რომ მისი პორტრეტი უნივერსიტეტის წარჩინებულ კურსდამთავრებულთა გალერეაში გამოფინეს. იმის ახსნა კი გაუჭირდებოდა, რატომ ჩამოხსნეს. ეს სულ ახლა ხან მოხდა. 40 წლის წინ კი მან ასპირანტურა მოსკოვის სახელმწიფო უნივერსიტეტში დაამთავრა. 9 წლიანი სამეცნიერო მოღვაწეობის შემდეგ ბიზნესში წავიდა. ჟურნალ კომერსანტის 2001 წლის მონაცემებით ის გაერთიანებული მანქანათმშენებელი ქარხნების ჰოლდინგს მართავდა და 192 მილიონს ფლობდა. ბენდუკიძის ბიზნეს პარტნიორი ხადარკოვსკის დაკავების შემდეგ სრულიად ნათელი გახდა, რომ პუტინი ბიზნესის კონტროლს იწყებდა. ბენდუკიძემ საწარმოთა აქციების გაყიდვა დაიწყო. მალე კი ასევე ბიოლოგი ზურაბ ჟვანიას ლობისტობით საქართველოს ეკონომიკის მინისტრი გახდა. ყველაზე გასაგებია, რომ დაუშვათ ჩვენი ცხოვრება არ უნდა იყოს კერძო საკუთრებაში. ბენდუკიძის სიწმინდეებისა და სტრატეგიული ობიექტების ნუსხაში არ შედიოდა მაგალითად გაზსადენი. გაზსადენის გაყიდვის გეგმამ და რუსების ხელში აღმოჩენის საფრთხემ გაუჩინა მას ყველაზე მეტი ოპონენტი. რატო უნდა მოვიტყო, სად არის მან ტყუილი კაცო? გაზსადენის დავა ამერიკელი პარტნიორობის ჩარევით გადაწყდა, მაგრამ დაიწყო საპროტესტო აქციები. აქციის მონაწილეები კახა ბენდუკიძეს ტყეებისა და მდინარეების კალაპოტის გაყიდვას ედავებოდნენ. ვინენ ნუხდი ან ფულს? არა, შემაფურცხეს უბრალოდ. კახა ბენდუკიძეს მოუწია იმის მტკიცება, რომ ლიბერალური ეკონომიკური მიდგომა უპირატესია, რომ გადასახადები რიგითმა ადამიანმაც უნდა გადაიხადოს, რომ ბიუროკრატია განვითარებას აფერხებს და რომ ის იუდა არ არის. ეს უფრო ისე ლიტონ არის ღერს, უნდა რაღაც კარგი რაღაც მაგალითად და უბრალოდ ბავშვებს ჭამს, ან რაღაც ღამღამობით დადის და საბურავებს უშვებს. ლიბერალმა რეფორმატორმა კახა ბენდუკიძემ სადღესასწაულო ტორტი კანცელარიაში 2007 წელს გაჭრა, როდესაც ბიზნესის კეთების სიმარტივის თვალსაზრისით საქართველო 118 ადგილიდან 14-ეზე გადაინაცვლა. მსოფლიო ბანკის მონაცემებით კი ნომერ პირველ რეფორმატორ ქვეყანა დასახელდა. 2009 წელს ბენდუკიძე კანცელარიის ხელმძღვანელის თანამდებობიდანაც გადადგა. ოპოზიციაში არ წასულა, ის უპორტფელო მინისტრი გახდა და რეფორმები მთავრობასთან ერთად განაგრძო. იმ დღიდან კანონი მას აღარ უკრძალავდა საქართველოში ბიზნესის წარმოებას, რაშიც ბრალს მანამდე ცდებდნენ. ისევ მაგათ ენას ძირმა გარემოვიდეს, როგორც მე ბიზნესზე დიდი უღალა, ამ ბოლო რამდენიმე ჯერზე რო ფხედავს, სულ ციტირებს ორბელიას. ეს ლიბერალი ბურჩვის მრგვალი. კარიკატურებს და მეგობრულ შარჟებს კახა ბენდუკიძე ბოლოს თავის ოფისში, აგრარულ უნივერსიტეტში ინახავდა. სრულიად გაპარტახებული საბჭოთა შენობა მან თანამედროვე სტანდარტის უმაღლეს სასწავლებლად აქცია. მიუხედავად ამისა, პირდაპირი კონფრონტაცია ახალ ხელისუფლებასთან ამ უკანასკნელი საბაბით დაიწყო. აგრარულ უნივერსიტეტს ლიცენზია ჩამოართვა. განათლების იმდროინდელმა მინისტრმა გიორგი მარგველაშვილმა თქვა, რომ ბენდუკიძემ სტუდენტები მძევლება დაიყვანა, მაგრამ მძევლების უმართავი პროტესტის საფრთხით მას პოზიციის დათმობა მოუხდა. პროკურატურა ამტკიცებდა, რომ უნივერსიტეტის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ქონება სახელმწიფოსგან იმაზე ნაკლებად შეიძინა, ვიდრე რეალურად ღირდა და შემდეგ იმაზე ნაკლები დახარჯა, რაც კონტრაქტით ევალებოდა. 11 საათიანი დაკითხვის და შემდეგ ხანგრძლივი პროცესის ბოლოს ბენდუკიძემ ეს საქმე მოიგო.
ავარი ხარვეზი ამ უნივერსიტეტის ვარ მე ახა ბენდუქიძე. ჩვენი ხელისუფლების შეხედულებებს არ იზიარებდნენ უკრაინაში. პეტრე პოროშენკომ კახა ბენდუქიძე რეფორმების ეროვნული საბჭოს ჯგუფში შეიყვანა. უკრაინის განვითარების სტრატეგია 2020 წლამდე მან სხვადასხვა ქვეყნის ეკონომიკურ ლიდერებს ანდო ადამიანებს დიდი გამოცდილებით და ნოვატორული შეხედულებებით ეკონომიკაზე. რატო იქნებოდა გალაქტიონ ტაბიძე კარგი მარკეტინგის მენეჯერი? საფულო ქართული ენას ძალიან მნიშვნელოვანია. კარგად ესმოდა ადამიანის სულის მდგომარეობა და სულის მოძრაობა. ნუზარის მარკეტინგი ხო სამოლოდოში. სწორედ ზოგადი განათლების, მოსწრებული პასუხების, კარგი იუმორისა და პიროვნული ქარიზმის გამო ყველაზე არაპოპულარული გადაწყვეტილებების ავტორი, რეფორმატორი, ტელეშოუების ყველაზე პოპულარული სტუმარი იყო. საქართველოსზე გალაშქრებული უკანასკნელი თურქი სულთანი ჰაკიმ ფაშა, რაკიც ბატონო კახა. ახა ბენდუქიძემ 58 წლის ასაკში ქვეყანა უკვე მეორედ და განუსაზღვრელი ვადით სამი თვის წინ დატოვა. იქ ახლა კაბინეტს გავაკეთებ და ეს ხდება ცხოვრებაში ჩემი ბოლო კაბინეტი. აჰა. Ну, რამდენიმე წლის შემდეგ, ბევრი წლის შემდეგ იქიდან წავალ პენსიაზე, ან შეიძლება იქიდან გამასვენონ. Ну, кайგებებით. ანუ იქ პანაში შეიძლება მოაწყობინ, მაგრამ ეს დამთავრება ჩემი აქტიური სახელმა თუ ან ცხოვრება, მაგრამ ეხლა ესეთი ეჭვი მაქვს, რომ რა ვიცი, შეიძლება ციხეში ვიყო. არა. რა ვიცი, რა მოხდება რა. არა, ბატონო კახა. მეშინია, მაგრამ ზათვარ. შეიძლება არ ვიცი. მე მაგალითად ბავშვობაში ფიქრობდი, რომ აი არაფერი ვარ გამომივიდეს, ხო, რაღაც, ხო, შეიძლება რაღაცნაირად აი ვერ შეეწყო ცხოვრებას, ხო, არც არაფერი გამომივიდეს. და ფიქრობდი, რომ სადღაც ქაშ წავიდოდი და იქ ვიცხოვრებდი ჩემი ნატურალური მეურნეობით.